ხინკლის მირთმევა ქართველნო არასდროს არის გვიანი გურმანის ეკანის მასპინძელი არის ხინკლის მოედანი არაგვიანი ეს მშვენიერი ორგანიზაცია რესტორაცია ხინკლიზაცია მდებარეობს ორთა ჭალაში ციხეებთან ახლოს ყველა მეცით ახლა და იმიტომ ვასპოილერებ ეს არის გორგასლის 34 ნომერი აი პირდაპირ გადაღმა ძალიან ახლოს არის ცნობილი ციხეები და ისღა დაგვჩენი ახლა ტერიტორიის მიმოხილვის შემდეგ შევიხედოთ ჩინით და ნახოთ რა ოჰოჰოები დაგვხვდება. წინასწარ დაანონსებულად ძალიან მაგარი ხინკლის გასინჯვა მელოდება წინ. ნახოთ. ალაყაფ ინტერიერი გახალწლებულია. გამარჯობა დილამშვიდობისა. გადავავლოთ თვალი ყველი ბევრნაირი იმერული გუდა სულუგუნი ქარხნული აგერ ცივად მოხარშული ენა ოჰოჰო ხალადეცი რომლის პერიოდიც მოდის ბურვაკი იქ კუპატი აჭრილი ქათმები ოჰოჰო და აქეთ მუჟუჟები აქეთ მუჟუჟები აქეთ ჯავეული ვებერცელა წარწერა რომელიც გვამცნოს, რომ ბესოს აქ კაი რაღაცები აქვს მომზადებული. კაი გამარჯობა ბესო. მიდის პროცესი ესე იგი. აქ დახარისხებული უკვე ქაბაბები, წვადინეკნებიანი, კახური აგებული, ვადექონი, ისევ ქაბაბები. გამთავსდებით და გაგისინჯოთ შენ. შენ ნახელავს. ხინკალი ვიცი რომ თიულური გაქვთ კარგი, 10 ხინკალი. ხალადეცის სეზონი შემოვიდა და ხალადეც გაგისინჯავთ ერთი პორცია. ცივებიდან კიდე მინდა წითელი კომბოსტოს მჟავე, ქართული ყველი, არხნის ყველს ვეძახია. ნეკნის წვაც გაგისინჯავთ. საუკეთესო. ღვიძლს ბადექონში გაგისინჯავთ. და პრინციპში სულ ეს არის. არა, ქაბაბსაც გაგისინჯავთ. ყველაფერი გავსინჯოთ ახლა. რებრენდინგი, ახალი სახელი, არაგვიანი. ესე იგი, ყველაფერი თითქმის რაც შეუკვეთე მე ვიცი რომ აქ დამზადებულია, ოპა, ოპა, მოდის, მოდის. იერი, მოდის. სიყვარული გამოწეული ჟავე კომბოსტოსი წითელით, წითელი ჟავე კომბოსტოთი, ხალადეცი. არაუ ეს ქართული ყველი რომელიც ძალიან მიყვარს. ნუ ყურუკა ჩვენი საყვარელი შინაურულად სახლურად მომზადებული კომპოტი. ჟაუკათი გამოვიღვიძოთ მიძინებული რეცეპტორები და მივცეთ მერე საშუალება ხალადეც გავგაცნოს თავი. ზამთარი. პირველი რასაც ვსინჯავთ, რა თქმა უნდა, ხალადეცი. მაქვს ეჭვი რომ მას უფრო ქართული შესატყვისი აქვს. აი სად გამოვდექი მომზადებელი. რა ქვია ხალადეც ქართულად, ნამდვილად არ ვიცი. ამიტომ ნებისმიერ შენიშვნას, რომელსაც მიაწერთ ამ გადაცემის კომენტარებში მივიღებ და თავს ჩავღუნო. ხალადეცი ვიცი. მასწავლეთ. ისეთი მაგარია, რომ დაჟე გადავწყვიტე, რომ სახელი მოუფიქრო მეთვითონ. ამკეთს მეორე ლუკმაზე გეტყვით. ეს იყოს თუ კარგი შესატყვის ქართული არ აქვს ამ კერც. ეს იყოს მისკვიზანიაგი. გავიმეორებ. როგორც
გესმით ისე იწერება ქართულ საერთოდ ეგრეა მისკვიზანიაგი იყოს ქართულად ხალადიც ვისაც აქვს ახლა რესტორნის მენიუში ჩაწერილი ხალადიცი შეუძლიათ თამამად მე ვაძლევ ექსკლუზივს გადააკეთონ და არქონ ყველა ხალადიც საქართველოში მისკვიზანიაგი ძნელად ითქმის სამაგეროდ გემრიელია მადლობა ვაფიქსირებ მორთმე უკერც ხაბაბი ეხლა მისკვიზანიაგს მივასკვიზანიაგებ უცებ და გადავალ ხაბაბს ფეიხუა წაკრავს და გემრიელი ხაბაბს ადრეს გაგაცანით რომ ორი ჭამის მეთოდი აქვს მილთმევის მე მაგალითად ესე როლის ეფექტით მივირთმევ ხოლმე ესე საწებელს ერთ ულუფას დავასხამ ერთ კბეჩაზე რომ ეყოს და მე კიდევ ამატებ აი ესე კარგად შეზავებულია ფარში ხორცში გინით წვნიანობა შენარჩუნებული აქვს გამომშრალი არ არის ლავაშიც კარგი სისქის არის არც ძალიან სქელია და არც ხელი რომ იხეოდეს ანუ ერთად კომბინაციაში ის ხაბაბი მიიღება რომელიც მე ძალიან მეყვარს ოჩახ არაგვიანებს ხაბაბში ერთადერთი რაც გულზე მეთანაღრება ეხლა რომ ნაბახუსებზე არ ვარ რა იმიტომ რომ იდეალურად მოირჩენს ადამიანი ნაბახუსებზე აი ამ მენიუთი თავის ყველანაირ გასაჭირს და ტკივილს ვიძლევა და კონში არაგვიანულად ეკნის მწვადი ასევე არაგვიანულად ეხა დილემის წინაშე დავდექი რომლით გავაგრძელო ნეკნით თუ პადეკონით და დიდხანს რო არ გასტანო სამ გაუგებრობამ პირდაპირ გავითვლი და ესა მესა გადის ესა ეს გავიდა ესე იგი პადეკონი როგორც მოსალოდნელი იყო დაკუცმაცებული არის ნაჭრებად მოყოლ ბოლომდე დაჭრილი არ არის პატარა დანის ჩამოსმით უზრუნველყოფ რომ გვიძლი კარგად გაიჭრას აბა ნახოთ გვიძლი ოჩახ ბესარიონ პრეტენზიული მოსამზადებელი არის გვიძლი აა თავის სპეციფიური გემო პლუს ამას ბადექონს უშვები და სულ გაფრთხილება უნდა რომ აი იმ ბეწვის ხიძე უნდა გაიარა რომ მიიღო ზუსტად იმ გემოსი რომელიც ძირითადად ხალხს მოწონს ხოლმე და ოჩახ ბესარიონს მართლა კაი მწვადი მართლა კაი ბადექონი ნაჭერიც კიდე რა. ისე ცბიერად იყურებს ეს ნაჭერი, რომ არ შეიძლება რომ არ განმოვიღო თევზს. მადლობა. ეს სწრაფად მზადდება ყველაფერი, რომ? ძალიან დროულად მოდის ყველაფერი. ვასწრებ დაგემოვნებას და ისე მოდის. ვიძლი ფინკალი არ მოიწინო ნეკნის წვადო არ მოიწყდები
როდ ხინკალი არ მინდა რომ გაცივდეს. დავაშავა პილპილე, დავაშავ პილპილე. ისე კოხტად, კოხტად, ოპოპოპო. აბა ნახოთ. ხუხუხუხუ. ფომი იდეალურია. არ გასკდა. ხელით ხელი. წვენიც. წვენიც ისეთია, მაგდი ხინკლური და გემრიელი. ბიჯო. ეს არის თამამად შემიძლია გავაცხადო ჩვენს დედაქალაქში საზღურებს არ გავწდები, იმიტომ რომ არ ყოფილა საზღვარგარეთ. ქალაქ გარეთ უფრო სწორედ ხინკლის საჭმელი დიდი ხანია. ჩვენ ქალაქში ყველაზე მაგარი ხინკალი. ხოდით და ნახეთ, შეამოწმენ და თქვით რომ არ მატყუ არა ვარ, არასწორს ვამბობ. არ ამგონია რომ ეგეთ არ მავიწყდები მეთქი, მაცალე, ხინკალი უნდა ვჭამო. მოდი აქ. ფანი ვარ. ამ ხინკლის ფანი ვარ. გებრიელეს ბადექონი. ხალადეცი. საუტკეთესო. ხინკალი ფეიერვერკი მაშხალები ახალი წელი ყველზე დამჟავეზე არაფერს არ მოგო გზაში ჩემს მიერ დაანონსებული და გაბუტული ნეკნის წვადი ბიჭოს ბიჭოს ჩემპიონია. ამ საქმის ჩემპიონია ბესარიონი. რაო? ორმოცდათოთხმეტი ლარი. ყველაზე სასიამოვნო, ნახეთ, ქვევით არაფერი, რაღაცა მომსახურების 10% რაღაცები ცარიელია, გრაფ. პირდაპირ 54 ლარი წერი. 1 2 კაბაბი 3, ხინკალი 4, ხალადეცი ყველი. ინტერიერი ძალიან თბილი, პატარა ესეთი კუსკუსელა. ორსართულიანი შენობა. მეყვარს ესეთი ტიპი შენობა, იმიტომ რომ რაღაც სითბო შინაურული სიტუაცია არის. კერძები, რომელსაც თვალმა თვალი გადაავლო. ლამაზად ესთეტიურად ქართულ ტრადიციებში მორთმეული. ანუ ვიზუალის შემფასებელი თვალი ამბობს, რომ ათიკულა ივანიჭოთ არაგვიანს. გემოებზე და ამბებზე საუბარი არ არის. მთელი ჩაწერის განმავლობაში შემოტყობით ალბათ. განსაკუთრებული აღთქმობა, რა თქმა უნდა, ხინკალს. ხინკალს მიყავს აღლუმი. ათიკულა. გემრიელ საჭმელებს მომსახურება. თქვენ თვითონაც იხილეთ. პატარა პაუზაც არ დამჭიროებია. რამდენჯერაც გადავწყვიტე კერძის შეცვლა, იმდენჯერ შეიცვალა თებში. მოკლედ, სამივე კომპონენტში, რაშიც მე ძირითადად მიყვარს ხოლმე მოდავებები და რაღაც შენიშნავის მიცემა, უნაკლოდ მოქმედა ხინკლის მოედანმა არაგვიანი. ყველას გეპატიჟებით, ყველას გირჩევთ, მოხვიდეთ და გასინჯოთ აქაური გემრიელი კერძები. თან თუ ნაბახუსევსაც წამოიღებთ, ორჯერ უფრო მეტად გესიამუნებთ, იმიტომ რომ დილის 7 საათიდან აქ ის ძველი ალიბაბას დუქანი რო იყო და იქ რო ხაში იჭმებოდა, ის ხაში დარჩა.